ქვეყნის მასშტაბით 3200 უბანზე ხმების დათვლის პროცესს ვიდეო კამერები გადაიღებს. ჩაწერის პროცესს კი კომისიის წევრები უზრუნველყოფენ. როგორც ცესკოში ამბობენ, მიზანი საზოგადოებაში არჩევნების ლეგიტიმაციის მაქსიმალიზაციაა. აღსანიშნავია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ხმების დათვლის პროცესს წელს პირველად გადაიღებს ცესკოს ადმინისტრაციის მიერ განთავსებული ვიდეო კამერები. გადაღებული ვიდეო მასალაკი სპეციალურ საიტზე აიტვირთება და მისი ნახვა ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეეძლება. ეს მასშტაბით 3200 უბანზე ხმების დათვლის ვიდეო გადაღება მოხდება და ასევე არჩევნებიდან 3-4 დღეში ეს ვიდეო ფაილები აიტვირთება Google Drive-ის პლატფორმაზე, სადაც იქნება საჯარო და ხელმისაწვდომი არამხოლოდ არჩევნებში ჩართული მხარეებისთვის, არამედ ნებისმიერი მსურველი მოქალაქისთვის, რომ ნახონ სად როგორ იქნა ხმები დათვლილი. რა თქმა უნდა, აღნიშნული პროცესი უზრუნველყოფს საარჩევნო პროცესის ყველა უბანზე გამჭვირვალობას, უფრო მეტ სანდოობას და უფრო მეტ ღიაობას. თუმცა სამწუხაროდ მიუხედავად ამისა, დღეს პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლის მიერ გავრცელდა დეზინფორმაციული ხასიათის განცხადება იმის თაობაზე, რომ თითქოს ცესკომ შეიმუშავა ვიდეო გადაღების იმდაგვარი წესი, რომელიც შეუძლებელს ხდის ბიულეტენის დანახვას, მის მკაფიოდ დანახვას და ასევე იძლევა საშუალებას, რომ მოხდეს ხმების დათვლის პროცესის დროს გარკვეული მანიპულაციები. მინდა სრული პასუხისგებლობით აღნიშნო, როგორც ამ პროცესზე პასუხისგებელმა პირმა. ხმების დათვლის პროცესზე ვიდეო ფიქსაცია განხორციელდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიის ამ წლის 23 აგვისტოს ერთხმად 17-ვე წევრის მიერ მიღებული დადგენილებით განსაზღვრული წესებით. კერძოდ, ვიდეო კამერები განთავსებული იქნება იმდაგვარად, რომ მოხდეს როგორც უშუალოდ ბიულეტენის დაფიქსირება, ასევე მოხდეს მთელი საარჩევნო პროცესის დაფიქსირება.